ვიდან? მოკლედ წამოვიდით გველეთის ჩანჩქერზე. დარიალის ხეობაში ეს ერთ-ერთი აქაური ღირსშესანიშნაობა არის, ვიღაც ტიპები შეხვდნენ ვერ ამოვიდნენ. აქ კიდევ ვიღაც ტიპები არიან, ცუდი გზით იყვნენ ამოსულები და ძლივს გამოვაგენით გზა. მერე ჩვენ გავყვალეთ და ცოცავენ ხა და ერთი თოკი კიდევა მარტო და ეხლა უნდა ვთხოვოთ, რომ ჩვენს გვაცოცონ, ან ჩვენ უნდა დავყიდოთ თოკი. გოგოებმა კარჩეო აქ დავანგრევთო ყველაფერსო და ეხლა რა ხდება? წამოგიო. მიატრიალე კამერა. გამარჯობა. ნიკა თხილი ხო არ გესიამოვნება? კი, მესიამოვნება. ნებე, სად არის თქვენი აზრით ნინო? ნინო დაიძინა. ჯუმად არ გაახვეწოთ. კარგი, ეს ამათმა უნდა იცოცონ. ნინოცამ უნდა იცოცოს. არ დაგავიწყდე. ხო, მართლა ძინავს. ძინავს და თან გაჩვენდითო, გაჩვენებს. მოკლედ ჩვენ კი არაფერი სტობს, მართლა ძინავს. და ეხა შემომიღრინა. და ჩვენი ბლოგი არის ყინული და ცოცვა. და ხო, კიდე აქ არის აქაურობის მთელი ხევის კოლორიტი. შალიკო ქირიკაშვილი ძალიან მაგარი ტიპი არის. აი ისეთ პატვიცებული პიროვნება და აქედან გველეთში ცხოვრობს, ჩაულით ცოცვა თუ არ გამოგვივა, შალიკოს მაინც გავისაუბრები და საინტერესო ამბებს მოგიყვება რა, მიძლავი. რომ ახვალ 1-5 მეტრი. 5 მეტრი? ხო. 5 მეტრი ცოტაა. გენიზლავები. ის რამდენია სადამდეს ვთქვი? ის არის, აი, კაი ბევრი გამოდის. 1.25 ხო გამოდის სადღაც 30. 30 მეტრზე ავცოცდები. ხო, რავი, ნახოთ, აბა, ნინო რამდენზე აცოცდება? ნინომ ჯერ გაიღვიძოს და მე ვილაპარაკოთ. ჩვენი ბლოგი არის ესე ერქმევა. ნინოცას ძილი გველეთის ჩანჩქერზე, ანუ ეგეთი. არა, მართლა მაინტერესებს. ეხლა -20 გრადუსი ყინვა. -20 გრადუსია. 20 არის რა. და ვინმე, აი დაგვიწერეთ რა კომენტარებში, ოდესმე ვინმეს გველეთის ჩანჩქერზე -20 გრადუსში თუ გიძინიათ. აი ვინმე, ოდესმე თუ გაგიგიათ ეგეთი რაღაცა. ნიკა, რაზე დავნიზლავდეთ რო ავალ? არ ვიცი, შენ თქვი, შენ ვერ ახვალ ზუსტად ვიცი და რაზე დავნიზლავ? რავი, თქვენ თქვით მე საიდან მოვიდა. კიო, შენ რა გონია, ვერ ავალ? მე მგონია რომ ახვალ შენ რამდენი თქვი? რავი, 1.5-6, 7 მეტრი პიკია რა. 8 მეტრი. თქვენ რაღაცა თვალში გიპატარავებით. არა, არც ვერც 8, 4. ადამიანი ისეა მოწყობილი, რომ შანსი არა რო არ მოძებნო გამოსავალი რა. აი ხაც აქ ბიუაქს ვეძახით ხოლმე ესე რა. გავამზადეთ, დავაფინეთ, ისა რა ქვია, კარიმატი, დუტის ქურთუკები, საძილეები წამოვიღეთ, ქვევით დავუფინეთ გოგოებს, დავსვით, მერე ზევიდან მეორე საძილე დავუფინეთ და ეხლა გიო ჩაის მოგვიდუღებს, აგვიდუღებს. ჩაის დავლევთ გველეთის ჩანჩქერთან, ძალიან მაგრა და წავალთ აქედან. ცოცვა გამოგრჩა. ჰა? ცოცვა გამოგრჩა. ცოცვა რა ცოცვა? სად არის ცოცვა, აბა? ადი კიდე იცოცე, მიდი. რაც შეეხება ხა აქ მოსვლას რა. ჩაფხუტები არის საჭირო, აუცილებელია. ნუ აი ხა ამ ადგილას კიდე ნაკლებად, მაგრამ მაინც მიზანშეწონილია. ახლოს მისვლა მით უმეტეს, თუ ცოცვას აპირებთ, რა თქმა უნდა, ეს ნიშნავს, რომ ვიღაცა გახლავს გამოცდილი და დაგაკვალიანებს და თუ ისე აპირებთ ამოსეირნებას, სტეფანწმინდიდან არის რაღაც 5 კილომეტრის არის რა. 7 წერია სადღაც, მაგრამ ნაკლები მგონია რა. და სოფელი გველეთია, იქ გადმოუხვევთ და ნიშნებიც არის რა. საფეხმავლო ბივლიკი ამოდის, თოვლი თუ არის და გაყვალული თუ არა, ჯობია არ წამოხვიდეთ და თუ გაყვალულია, ამათი გაყვალული როგორიცაა, ეგეც არ უნდა იაროთ რა. ანუ სწორი გზა არსებობს აქ, ბილიკია ზაფხულში ჩანს და ზამთარში არ ჩანს უბრალოდ და აქ რუკაზეც ყოფილა, იგიოს რუკები ევასება რა. რუკაზე შეგიძლიათ ნახოთ რა. დანარჩენი აქ ხშირად ამოდიან ცოცავები, ვისაც ევასება ყინულზე ცოცვა, აქ არის გველეთის ბანაკი კიდე. გველეთში არის კიდე კლდეები და ზაფხულში კლდეზე ცოცვა არის ხოლმე. და რავი, კაია რა. და მერქოვით არის დარიალის მონასტერი, ეგეც ძალიან ლამაზია, იქვეა საზღვარი ჩრდილოეთისკენ რა. გაიღვიძა ნინუცამ, ო. გაიღვიძა? კი. ვერ ხედავ. ჩვენ ხედავთ. თვალი უჩვენს ახელს. აი იმაში ახამხამებს. ნინუც როგორ ხარ? დიდხანს მეძინა? საკაიფოდ გეძინე კი. კაი. რა არის შენი პირველი კომენტარი? ჩაი მინდა. ეხლა ვიქ. და კიდე რა გინდა? ჩაი უნდა და ფეხების გათბობა. ოპა. ძალიან კაი.
ბავშვობაში ეტლში რომ გარეთ გაგსვავდნენ და გეძინა, ხო იცი? ნუ არ ვიცი, მე არ გავუსვიარ გარეთ არავის ეტლში. ეტლში გარეთ გასვული ზამთარში რომ ძინავს. როგორ? ბავშვი ეტლში გარეთ გასმული ზამთარში რომ ძინავს, არ გინახავთ? ზამთარში ბავშვს ვისვამს გარეთ. გასვავდნენ ხოლმე, მარიშკა ჩვენ დროს ესე იყო რა, ბარეთ გაგსვავდნენ, ესე ეს გარეთ იყო. ბიშევში დაიბადა და იქ ეგრე იყო რა. სუთაული ეყრებოდა მის ეტლს. ეგრე იყო რა ზამთარში. რა დაესის რა დედას რა ციზმარინა. რა მოლოდინი გაქვს? სადამდე აცოცდები? ყველაფერი კარგად იქნება. სადამდე აცოცდები თქო? სადამდე შევძლებ. რამდენ მეტრზე? მეტრების ამოცნობა არ ვიცი. 5, 20, 40, 60. სადამდეც მე სიამოვნება იქონდება. აბა ნინო ორჯონიკიძეს ჯერ კიდევ ძინავს და მარია მამაგეიშვილი ემზადება რომ ნიკა ლებანიძეს გადაუჯოკროს და ის 5 მეტრი რაც თქვა ტელში ამოადინოს. შენი აზრით იქამდე სადაც ახლა ნიკა ვალ? ვერა. არა და აქედან არ ჩანს ეგეთი რთული. ნინუცას ხო გველეთის ჩანჩქერზე ეძინა და ნიკა შუაცოცვის დროს კროლავს. ეგეთი რაღაცა არავის არ გაგიკეთებია ზუსტად ვიცი. გავჯდები. აი ყოფილა ცუცუ. გამიხარდა. ნინუცა ძალიან მაგრა ამოვიდა. პატარა გზა არის მარტივი 9 საათის გზა არის გველეთიდან. ძალიან მაგრა იარა. ეხლა აქ ამოცმული 3 ცალი საძილე ტომა რა. ზემოდან რა ვიცი 4 ქურთუკი აცვია. როგორც ხედავთ, ფეხებშიც აქვს ამოცმული ჩემი დამწვარი 8000-იანის ქურთუკი ბოდიში. ფეხზე აცვია ხელთათმანები, რომელიც ჩემი ხელთათმანი იყო და გახადა ფეხთათმანი. და არ ვიცი რა ვიცი, მე უნდა ავცოცდე ახლა ეს რას აპირებს არ ვიცი. ჩემ ვერსიას მოვყოთ. შენ მოიცა მიკროფონი კიდე მოიცა. ნინუცა ცოტა ხანში მოყვება თავის ვერსიას. ყინულზე ასასვლელად საჭიროა წრიაპი. დიო დაიძაბა. მე დავშვები და საჭიროა წრიაპი და წრიაპს ვაცმევ თანხმობ გოგოებმა არციან წრიაპის ჩაცმა. აი რამ თამსვლელი მე ვარ ახლა. მუდაზადნე. აბა ვარო. მე არ დავზოდნე მე ახლა ეგ თამამი განაცხადია. სადამდე ავდივარ. გიო სადამდე წავიდა ვერავალ მაგამდე, მაგას პირდაპირ ვიძახი რომ ვერავალ. აი შენ სადამდე წახვედი, მაგამდე ვეცდები რომ ავიდე.
დავაი. ისე მოხდა რომ ეს ვლოგი ისე დაიწყო რომ კარგად ვერ მოგიყევით ჩემი ამბავი. თავდება რომ ისე მთავრდება რომ მეძინა. პირველ რიგში როგორ ახართ იმედია კარგი განწყობა გაქვთ და ვლოგი მოგწორთ. მეორე რიგში ისე გამოვიდა რომ ბოლო 1-2 კვირა მომიწია აი ყოველდღე გადაღებები მქონდა და მაგარი გრძელი გზა და მოკლედ მაგარი დაღლილი ვიყავი გუშინაც შუაღამეს ჩამოვედით და ნაგლი არის პროსტო ხო ამათ საერთოდ არ უძინიათ მაგრამ მე გოგო ვარ არ დაივიწყოთ რა ნუ მიკარგავთ იმ თემას რომ მე გოგო ვარ და მაქვს უფლება რომ ვიყო გოგო და მოვითხოვ რომ მომექცნენ ისე როგორც გოგო გოგოებო არასდროს არ დათმოთ თქვენი სქესი ხო და რა მინდა და მეთქო რომ კი ყოჩაღად ვიყავი და დავდიოდი და ყველაფერი და რაღაცა აი არ ვიცი ისეთი სასიამოვნო გრძნობავი მაგრა როცივა და შე რომ მაგრა თფილად ხარ და ჩაბიჟვინებული ხარ აი საკარგად ნიკა ინტერნეტს გამიზიარებ მართლა არ გაქვს სერიალი რო ავალ ანუ ამ თოქს არაფერს არ უშვები ხო არაფერს ვდები ეგრე პროსტა ვდები რო ახვალ წერაკენი ჩარტყი თოქს მე მართლა ჩარტყა მე არ დაიწყო ის ვერ ვარჭობდა რაღაცეები მაგრამ ნუ ჩავარტყა ახლა აგიხსნი ყველაფერს მომსა აუცილებლად იყავი სამ წერტილზე ანუ ორი ხელი ორი ფეხი ხო გაქვს ხო და ანუ კიო ნუ მეღადავები არა მართლა სამ წერტილზე უნდა იყოს რომ ბალანსი დაიცვა რა ანუ ორივე ხელი და ერთი ფეხი და მეორეს რო ადგავ ანუ ორი ფეხი და ერთი ხელი აბა იგივე ვაუ მარიშკა ნახე ძალიან დიდი ნაბიჯები არ გადადგა ავაგი ხარ გაიგრე აი ბიჭი ხარ ეს ნახე გასუბირო თხა ის აუ რა მაგარია 'Cause it's all right we don't have to play by the rules it's all right we can pick and choose our own fights it's all right we don't have to make amends forgive forgo let us find a path it's all right we don't have to play by the rules it's all right we can pick and choose our own fights it's all right we don't have to make amends forgive forgo let us find a path forgive forgo let us find a pathway home let us find a pathway ფეხებს ვერ გძნობ ვერც ხელებს მაგრამ კიდია ყველაფერი ისე კარგად ვარ ხო და პირობა შესრულებულია ნიკა წავადი წააგე და როგორი იყო რა სასრულებ მაგას მოგიფიქრებ როგორ დაგერხა და ხულხო გადაიქცევა პეპელად და ეს ამოფარფატები ამოფარფატდება ეხლა რო გაწევ ბავშვს სადაა ფეხები ხო ბავშვს ფეხები სადაა ატროფირებული მაქვს და ჩემივე კურტკის სახელურში ეხავე მოდი ამას აღარ მინდა მადლობა გავთვი უკვე გამლახენ ძმა აღარ მინდა ნახე როგორ შებერტიოს გადის გულკებში მარიშკა ტექნიკის ჯობნის You are not mine. I'm letting you go. I won't be your backup call. 'Cause for such a long time, my heart is on hold. Dead for too long. Too long. When you're around, we never talk about
როგორი იყო? ძალიან კაი იყო. აი ძალიან აზარტულია და მე ხო სიმაღლის შიში მაგ და უთხარ ჩემთვის რომ ქვემოთ არ ჩამოიხედო მეთქი რა და ერთხელ ჩამოვიხედე და მე მომინდა მე ჩამოსვლა. ანუ იდეაში იმდენ დაკავებული ხარ რომ მაგრაქსი ამოვნებს ასლა. ჩვეულებრივ ცოცვაზე უფრო აზარტული არის. და მე პატარა ხრიკი ვიხმარე, რახან ჩემს წინ ხალხი წასული იყო. ძალა არ დავხარჯე და ენერგია ახალი ნახრუტების გასაკეთებლად, წრიაპებისთვის რა და თქვენ გაკეთებულში ვარჭობდი და გაცილებით უფრო იოლა დავდიოდი. დაგინახე მივხვდი რომ ხო, გასაკეთებდი. იმიტომ ავედი ესე ჩქარა, რომ უკვე გაკვალულზე ავედი და ენერგია უნდა დაზოგო, მაგრამ შეგრძნება არის ფანტასტიკური. აი საერთოდ არ არის რთული, ალბათ ფიქრობთ რომ რთულია ეხლა რომ უყურებ და საერთოდ არ არის. ძალიან აზარტულია, ძალიან მუღამი არის, ძალიან მაგარ ხასიათზე მოდიხარ და ერთადერთი გულისწყოთა რაც მაქვს ისა რომ მეტი დრო არ მაქვს და უფრო მაღლა ვეღარ ავედი და კიდევ არ შემიძლია ეხლა თავიდან გავაკეთებდი. ძალიან მაგარი შენ ძალიან მაგრა იცოცა. ძალიან მომეწონა, ძალიან მაგარი იყო. ნიკა, როგორ შეგვაფასებ მე და მარიშკას? იდეალურად, ძალიან კარგები ხარ, ძალიან მაგრები ხარ, არ ველოდებოდი მარიშკასთან წაგებული მაქვს. მარიშკასთან წაგებული, მე ავედი იქამდე? ცოტა დაგაკეთე, შენ როგორც კომფორტის მოყვარული არ მოინდომე, თორე ახვიდოთ. სიმაღლის შიში მაქვს ხო და მაგარი. რაღაც საერთოდ ვატარებ თაში ახლა. ისე რა? ეხლა მივდივართ შალიკო ქირიკაშვილთან აგერ გველეც ცხოვრობს აქაური კოლორიტი რაც ულაპარაკის თავიდან მოვინახულოთ ძალიან დიდი ხანია გვინდა გაცნობა. ჩაი დავლიოთ გიოს მოშოვებით თუ შეგვიშვა სახში ოღონდ გითხრა როგორ ხასიათზეც ვიქნები დილას იმის მიხედვითო რა არ ვერ გაძლევთ გარანტიას რომ დაგელაპარაკებითო და ჩვენ მოვინდომებთ ჩვენსას როგორც ყოველთვის. ელა მახატინუზე მე დავიფერთ ხო კარგად. ძალიან დიდი ხანია გვინდოდა ბატონ შოლიკოსთან შეხვედრა, ბევრი მიზეზი არის. ერთი ის რომ ცნობილი მსახიობია, მეორე რომ 40 წელი სამაშველო სამსახურს ხელმძღვანელობდა ყაზბეგში, მამამისი ძალიან ცნობილი თასვლელი იყო და საერთოდ აი ამ დიდი ოჯახი რაც არის ალპინისტური ამ ოჯახის ძალიან ესეთი თვალსაჩინო წარმომადგენელია. შვილები, რა ვიცი. ჩვენ აქ მოვედით გასარკვევად როგორ იწყებოდა საქართველოში ალპინიზმი. საბჭოთა კავშირის ალპინიზმი დაიწყო ხევიდან კაცო. ეგ ცნობილი ისტორია არის. მაშინ იყო დევდორაკის მყინვარი, მანდ იყო ალპინისტური ბანაკი. დევდორაკი, ბანაკი 1923 წელს. მეორე ბანაკი საბჭოთა კავშირში დაარსეს ბაქსანის ხეობაში, ვერხნი ბაქსანში. და იგი ორი ბანაკი მოქმედებდა ძირითადად. თელ საბჭოთა კავშირში. თელ საბჭოთა კავშირში, ხო და პირველად იყვნენ ალპინისტები და საერთოდ თამსვლელობა ახალი ხილი იყო რა საქართველოსთვის, იმიტომ რომ არც მეტეოსადგური იყო, ეხლა როგორც არის მეტეოსადგური და პირობები არის მანდა. აბა ეხლა თქვენ არ გახსოვთ, მაგრამ მეტეოსადგური მახსოვს მე როგორ იცი? აი ორჩიძესისკის ნაბდები ხონდა, თეთრი ნაბადი ხონდა გამოყრული მაგ შენობებს, შიგნით. ორმაგი ფანჯრები. და პატარა რო გაგენთა რაღაცა პეჩი ან რაღაცა. რადიატორები და ისინი ატანილი ძველი კაცო ისტორიულად და მან უნდა ყოფილიყო ალბათ რა ვიცი.
მე ეგეთ ქარბუქში მყოფილი ვარ მანდა რომ აი აკვანიმიტის წეუდისკე ეგ მაგხელა შენობა. ეგ შენობა იყო. ეგეთ ქარში, ეგეთი ქარი იცის მეტეოზე? ქარი კი არა, ქვებს იღებს იმედან კაცო. ხმაურიდან ქვები ჩამოაქვს ქვემოთან კაცო. ისეთი იცის კაცო. როგორ ამ თაში მე იცის. ჩვენ თას მე მგონი უყვარვართ. რამდენი თაში მივიდეთ, იმდენი ქარი არ გვხვდება. არა, ეგ არც ეგ არის ძალიან სახარბიელო რო იცოდე. ხდის ხეობაში ისეთი ბიჭები დაიღუპნენ, რომ ოქროს ბიჭები რა, უნივერსიტეტის ყველაზე დაბალი იყო დოცენტი. ხარისხით რა. აი ეს ბიჭები იყვნენ პირველ თანიგოსნები. უკვე კაიგი ალპინისტები იყვნენ, იმიტომ საჭურველი მეც მივეციე, რაღაც ჩემი თოკებიც ჰქონდა წაღებული, კარავი ჰქონდა ჩემი წაღებული. მაგრამ ცუდი ამინდი არ ჰქონდა თაში, ნანახი, კაიგე? ამ ბიჭებსაც ცუდი ამინდი არ ჰქონდა გადატანილი. და როცა ტრიკონებიანი ბატინკები, მაშინ ტრიკონები დავდიოდით. ტრიკონებიანი ბატინკები გარეთ დატოვეს. კარავის გარეთა და დაუყინა. ეს ბატინკები და მერე ვეღარ ჩაიცვეს და გახეთქა ქარმა გაგლიჯა ეს კარავი და ეს ბატინკებიც ნიადაგს დაუსვლა კიდევაც და გაუფრთხა კიდევაც. სულყველაფერი და კეტები და იმთან მწვერვალიდან ჩამოსულურია ხა. ზამთარში. არა და გამოუცდელები იყვნენ, უამინდობა არ ჰქონდა მთაში ნანახი. თორე ისეთ ადგილას იყვნენ ისინი დაღუპილები, რომ იქიდან ისედაც რომ გამოგორებული იყვნენ, მწვანეზე ჩამოვიდოდნენ. უუნებლად ჩამოვიდოდნენ მწვანეზე. ნიკას უგვეუბნება ჩვენ რომ მთაში ყველაფერს აქვს მნიშვნელობა და რაღაცას რო გეუნები შეიძლება არ ჟღერს ესე რაღაცნაირად მნიშვნელოვნად, მაგრამ მაგაზე შეიძლება იყოს შენი ცხოვრება დამოკიდებული, იმიტომ რომ ამინდი იცვლება რამოდენიმე წუთში და ვერაფერს ვეღარ იზამთრებს. ნუ ეხლა ეგ როგორა ვერავინ არავინ არ არის დაზღვეული მთაში რომ მიდიხარ. აიგე. იმიტომ ამბობენ რომ თამსვლელები არიან უმაღლეს დონეზე დახვეწილები უნდა იყვნენ რა. იმიტომ სმენაც უნდა ჰქონდეს, ხედველებაც მაგარი უნდა ჰქონდეს. აი დაჟე აი ნადირივიც უნდა იყო მთაში, აიგე, რელეფს უნდა გზნობდე. აიგე. და ყველაზე ნაღდი ამინდისა უნდა იცოდე ცოტა მაინც. იმიტომ რომ მთაში 1 საათში შეიძლება გაფუძდეს ამინდი. ურბაშხელდის ტრავერს აკეთებდნენ მიტო ობოლაძე ბიჭები, ეგენი რა, ალპინისტები რა, მამაჩემი ალპინისტი იყო, პროფესიონალი ალპინისტი იყო, მასტერ სპორტა ორჯერ შეასრულა მასტერობა. ხო და წყალი რო დელია და ან ჩაედო ან რაღაცა, მაშინ ესეთ პრიმუსობის ამბები არ იყო, ბარკლებში ითფობდა, აიგე, წყალს ადნობდა. ბარკლებში ედო ესა და რო შევიდა ეს შარი იარა და მოძებნა ფლიაგა და დაარტყა ბარკლებში პირდაპირ, ორივე ბარკალი გაუხრიტა. და ტოვებდნენ მწვერვალზე, უნაგირაზე. ტოვებდნენ? ტოვებდნენ იქა, იმიტომ რომ მკვდარს როგორ წამაიღებდნენ. ხო და მე მიტოსთვის ეთქო რომ დავტოვა თუ და მიტოს ეთქვა რომ მეო ხევში მამამ თუ ჯახშაპიებული ვარო მე უნდა ჩავიყვანაო არ არსებობს ვარიანტი და ამ დროს მამაშემს ლაპარაკი ესვის თურმე გაიგე ამათი ბაასი და ცემლი გადმოგვარდნიყო და ცოცხალიეო და წამაიყვანეს და რაღაცები ხელოვნურად და ისა ესა და სხვათა შორის რომ თქვა ეხლა მე არ მინდა არც ერთ ალპინისტს არც ერთ კუთხის წარმომადგენელს არ ვაკნინებ, მაგრამ ეგ ისტორიაში არის შესული ეგ ისა როცა მაშინა ექსპედიციები, აი მოვლილი ექსპედიციები რომ 28-ში აკეთებდნენ, მოხევებმა გააკეთეს 8 დღეში ეგ ტრავერსი. ეგ 28 დღე. ხო, ეგ ყველაფერი უნდა ითქვას, იმიტომ ეგ მივიწყებას მეაქვს. აი როცა იყო მიტო ობოლაძე იყო ხელმძღვანელი, მამას ჩემი იყო, სია იყო ხუციშვილი, დათიკო იყო ალიბეკაშვილი. ყველა აქაური ბიჭები. მოხევები და მიტო იყო ობოლაძე ხელმძღვანელი. ობოლაძე ქუთაისელი. ნუ თბილისის ალპური კლუბის დირექტორი, მაშინ არ იყო დირექტორი. აი დინა ობოლაძის ის არის. პაპა. მართლა? პირველად მთაზე რო ახვედით, რამდენი წლის იყავით? მამაჩემ წამიყვანა და მაშინ ცხენები ყვანდისკე, გაიგე? ტვირთ ზეზიდებოდინაკე. და ყუროს ნაჩოკები ძირამდე მიმიყვანეს ცხენითა, გაიგე? უჯექი უნაგირზე კაცსა რა, ჩემს ახლობელს. ხო და 7 წელს ავიყავი. და მე წამიყვანეს ფეხითა რა. მე მივდიოდი რა. 200 კაცი იყო ექსპედიციაში. ყუროსწერზე იყო პიასვლა და მეც იქ წამიყვანეს რა. 7 წლის.
7 წლისო და ზედ მწვერვალზე იჯდა ექიმი და ყველა ამ სულელსა წნევასა და იმას გულის ცემას და იმას უსინჯავდა და რაღაც დაკვირვებებს ახდენდნენ რა ალბათ ახალი იყო მაშინ ალპინიზმი რა კოტე უკვილის მამა ჩემი ქვემოთ იდგა მოშორებითა და მწვერვალიდან უყვილის კოტე მამა ჩემს ვახტანგ მოდი ნახე რა წნევა აქვს შენს შვილსაო 7 წელსაც რა წნევა უნდა მქონიყო იმაზე 4000 მეტროზე ზღვის დონიდან. იმას შემდეგ მოიწამლე რა ნელა. ეგრე არის. მე გვიან მოვხვდი. მე ბიდარაზე ამიყვანა გიორგიმ ნიკა იღებდა არ იყო, მაგრამ მე და გიორგი ავედით ბიდარა ხარ, რა არის ბიდარა, მაგრამ მე თქვამია რა ალპინიზმზე რომ ისეთი ეკლესიაო, რომ შეხვალ ვეღარ გამოხარ იქიდან. ისეთი ნათქვამით არის ეკლესია, ისეთი ეკლესია არის რომ სულ ყველას არ უშვებს შიგნითავო. აი ავარიები რო ხდება და რაღაც. თქვენი დროს მახედით ახლა გაიგე რომ იცოდეთ რო ჩემი უსაყვარლესი და ულამაზესი ბიჭები ზუსტად ამ დროს დაიღუპნენ მართლა უშბაზე 6 საბჭოთა კავშირის სულ ყველაზე მაგარი ალპინისტები და სპორტსმენები ჩემი ულამაზესი ძმები და მეგობრები და ეხლა გახსენი შენა და შემდობა უთხრათ ჩვენა იმიტომ რომ მე აი ამ დროსა ვიყავი უშბაზე გულის მყინვარზე ვიყავი მე თვითონ მივიღე მონაწილეობა 3 ჩამოცვიდა მწვერვალიდან პადუშკიდან ჩამოცვიდნენ უშბის წვანემდე დაბლამდე 3 და 3 მე ვიპოვე სალაპარაკო და ძანძიმია ჩემთვის მით უმეტეს იმიტომ რომ ყველა ჩემს ხელში მებიყვნენ რა ერთის ხელი გაიგე 3 ჩამოცვიდა მწვანემდე სულ უშბის კედლები ჩამაიარეს გრიალით სულა და ჩამოცვიდნენ მწვანემდე რა ისინი თვითონ იპოვეს რა ნაბლდატელებმა და ის 3 მე წავედი ყაზბეგი და ჩავედი სვანეთში და არ მიშვებდნენ 70 კაცი მუშაობდა უშბაზე ადგილი აღარ იყო რა არც მე მიშვებდნენ მაგრამ მე ვთხარ მე ყაზბეგიდან წამოვედი ბიჭო და უთხრა მე როცა გამიშვეს ნუ ეხლა რო ავედი უკვე კარგოდენოზე და რო რაციაზე რო გავდიოდი ვიღაცებთან სვიაზე რო გავდიოდი ტარიელ ლუკაშვილთან ანზალიკოსთან აკიქოძესთან ან ვიღაცასთან ყველანი უშბაზე იყვნენ მიბროგი სადიყო მიბღენჯელი ზოგი სადიყო მე ეძებდნენ რა მე რაციაზე ველაპარაკე მე და რომელი ხარო ვინ ლაპარაკობს და შარიკო მეთქი ვარ ყაზბეგიდანო და ხო მეთქი შენ ჩამოხედიო და ბარას მეთქი ვიზამდი რა ყაზბეგში ხარ დავჩებოდი და კინოში როგორ მოხდი ეგ მინდოდა მეკითხა ეს ალპინისტი კაცი როგორ მოხდი კინოში მე-9 კლასში ვიყავი როცა თენგიზ აბულზე იღებდა ვედრებას მამა ჩემთან მეგობრობდა და მე-9 კლასში ვიყავი და ნახო რომ ნახა პეტერე ღირილოები მქონდა წერები აი როგორც ქისტებს აქია რა ახალგაზრდა ქისტებს ხო და აი მუცალის ძმის როლს შალიკო ითამაშებს ხო და მათამაშა ის როლი თუმცა ძალიან მკეთრად და ისინი კრუპონი პლანები და რაღაცები არ არის იმიტომ რომ გარეშე უნდა გადავიღე კიდევა მე მაგრამ გარეშე როგორც მითხრეს მე მონადირებმა მითხრეს რომ გიუზებია ბევრი და ზაფხულში უნდა წავიყვანე და აღარ წავყევი ანუ რაღაცის გეშინიათ გველის არა შიშით არა მე პირველად მეშინიან კი არა მე მეშინია როშენ ხედავ მეშინია და მე კი აღარ მეშინია გაიგე მერაბ კოკოჩაიშვილი იღებდა ფილიპს და მწვერვალს თავაროს თამაშობდი მაშინ ვაჟაგიგაშვილის და დათო ჩუბიკას სცენარი იყო 4 თავარი როლი იყო და ერთ-ერთს მე თამაშობდი რა და ვიყავი 40 მეტრზე გასული ერთოგზე ვიყავი გასული რა რომ შაპკა წამოვიდა ჩეგეტიდან ჭრვალია ეგეთი ჩეგეტი გაიგე და გადმოფარებულია აი ესე შაპკას ეძახით გაიგე ქუდი ამ ჭრვალს აი ესე გადმოფარებული და აი ესე შევხედე და დაიქცა ის და მოდიოდა ჩემზე პირდაპირ აი ეს მთელი ქუდი შარი მილიარდობით ტონა თოვლი გერა დაფხული ყინული რა და მე ბიჭებისგან გამიგონია რომ ეგ მაკრინულში რო ხვდებიო ვერ სუნთქაო ანუ შენ რა ეგეთი მე ფილტები დამიხეთქა მე მოსკოვში ვკონალობდი ანუ ის კერო სულ არ შეგეხოსო აი ეს ქარი რაც მოდის გიზ გახჩობს წნევა აქვს ისეთი ქუდი რომ მოწყდა და დაიფხნა იქა და ტალღა რომ მოდიოდა ჩემზე მე ზურგსთან მეკიდა და თოქში ვიყავი ჩამული და იმ წუთში რომ დავინახე რომ მოდიოდა
გავთხარე თოვლი. რო თავი ჩამეყო შიგა და ზურგსთან და დავიფარე თავზე. რო არ დავეხრჩვი რა. ტალღას. მაგრამ აემებში ყურებში, აემებში ჩავიდა. სულ გამოყენილი მქონდა სულ ყველაფერი რა. დანით მიხრიდნენ და ჯერ იმ ყურებიდან იმ თოლსა და პრესის. და მაშინ გაგისკდათ ფილტვები? თუ კიდე მაშინ გაგისკდა ფილტვები. მაშინა და მომცა სიცხე. და სცენარის ეგეთი გადასაღები რომ 3700 მეტრზე საზამთროს ჭამთ. ბიჭები ამოვლენ და მოიტანენ საზამთროს. და საზამთროს ჭამთ. და ვართ აი ესე ჟილეტებში და იმაში ჩაცმულები ალპინისტები რა, მწვერვალზე მივდივართ. სპორტსმენები. ხო და სცენა ეგეთი საზამთრო უნდა ჭამა. რა დროსაც ავე 42 მქონდა სიცხე. რა დროს საზამთროს ჭამა იყო, მაგრამ მაინც ჭამდი რა, გადაიღეს სიცხე. მე ვთხარ ახლა ამ კაცს მეთქი გადაიღეს მეთქი და 60 კაცი მემსახურებოდა მაშინ თავარული იყო. ო და დანარჩენი ხალხი მეთქის დაგრჩება მეთქი ისე უმუშევარი მეთქი. აუ თქვენი ფილმებიდან ყველაზე მეტად სადგესიამონად თამაში. აი ყველაზე კომფორტულად სად იყავით და რომელი დაგროვა? ლია ჭუბაბრიამ გადამიღა ერთი რომელიც იყო ნადირობა რა. ნადირობა და ისი ახლოს მიუყარე ნადირი აპარატთან რომ აპარატი ვეღარ დახარეს, გაიგე რომ გედაეღა. იმდენად ახლოს მიუყარე ნადირი თრუსოს ხეობაში ვიღებდით. ნადირობის ხიბლი რა არის? თაშსიარულის ხიბლი მეტნაკლებად ვიცი და ნადირობის რა არის? ავადმყოფობა, სასწაული ავადმყოფობა. განუკურნებელი ავადმყოფობა. მონადირე მივიდა ექიმთან დაეუბნება რომ ავად ვარო და რა გჭირსო და ღამედგები და მთაში მივდივარო და უი მოგიკვდეს ჩემი თავიო მაგას ვერ იმკურნალები ეგ ისეთი ავადობაა მაგას არ კურნალობენ ეგეთია ნადირობა მე ვარ არავითარი ალპინიზმი არავითარი მსახიობობა არავითარი უნივერსიტეტში ვსწავლობდი ურდიულზე არაფერი აბსოლუტურად და მე ვარ პროფესიონალი მარტო მონადირე ნადირობა ისეთია გაიგე რომ იქ რომ მიდიხარ არა მარტო ჯიხის მოსაკლავად კი არ მიდიხარ იქ თავში ჭია ყავს გაიგე და იმ ჭის მოსაკლავად მიდიხარ ბუნება შეიცვალა ბუნებაც შეიცვალა და ხალხიც შეიცვალა ეხლა გარეკვაზე არიან მარტო გაიგე ეხლანდელი მონადირები მარტო ესვრიან სადამდისაც კი უჩანს და მაშინ ვიტო ნადირობდა ხალხი სანადიროებში უშვებდა ნადირსა წესივრად ნადირობდნენ ესროდნენ და რაც საჭირო იყო მოკლავდნენ და მოჰქონდა სოფელში და ნათქვამიც იყო ეგ ხევში კი არა ეგ მონადირებზეა ნათქვამი თოფი მეთოფესა მეთოფე სოფელსაო თოფი მონადირესაო და მონადირე სოფელსაო ესე იგი სოფელს ყებავდა ქრუისა ობოლსა ბეჩავსა ვიცე და ნადირს რო კლავდნენ იყოფდნენ რა რაღაცა და მამა ჩემი არ კლავდა მელას არ ესროდა იმიტომ რომ ძმა მოუყვა ზვავში დევდორაკის მყინვარზე ზვალმა ჩამოაგდა ძმა ისი სახელით მე მქვია შალიკო და თელი ყაზბეგის რაიონი ეძებდა 2 თვე და ვერ პოულობდნენ და მე ერთმა კაცმა უთხრა რომ ესეთი ხელები უჩვენა რომ აი ესეთი მელაო და ის და დაჩხვირეთო შპუნტები დაჩხვირეთო გაიგე და სადაც ამოთხრისო ეს მელაო იქ ამოთხარეთო და იპოვითო და ისე იპოვეს რა მელა მაყოვინა რა მელას აღარ ესროდა მე სხვათა შორის მე გაშვილებული ვიყავი ქისტებში პატარა ახლა დაბადებული გაშვილებული ვიყავ ერთი ჯიბრაელი იყო 75 წელსა გავიცანი მე როცა უჟე ნადირობას აქ მოიყვანა მამას ჩემს სანადიროდ და მითხრა მამას მეგობარი იყო მამას ჩემის კი არა ძმადრაკიც იყო პაპას ჩემისა ნიკოსი რომელიც იყო იგივე ალპინისტი იყო ჭაუხების პირველი გამხსნელი იყო, გაიგე, ამსვლელი, პირველი ამსვლელი. ჭაუხების პირველი ამსვლელი იყო პაპას ჩემი ნიკო ქირიკაშვილი და ხაბარჯინა როა, წერვალი ხაბარჯინა პერევალზე, მაგის პირველი ამსვლელი არის ნიკო ქირიკაშვილი. ისტორიაში ახლა ეგრეა, ქართული ისტორიაში და ქართულ ალპინიზმში. იცი რა მაინტერესებს, რამდენი წელი იყავით იქ? და თუ გახსოვთ? 6 თვე არ ვიცი. ნუ არის წელიწადი არ ვიყავდი. თორმე სუტიროდი, გაიგე? მომიყვანიან კი სათამაშოებს და რაღაცებს რაც დამაკლებდნენ და მომიყვანდნენ კი რა ტყუპებსა ემ ქიშტებსა რა ხალებსა ტყუპებსა პატარებსა რა ვის არ მომიყვანდნენ და ნუ რო გავთობილიყავი რა მე თამაშა და სუტიროდი დედა გინდოდა ორა სუტიროდი თუნე და ამოსულიყო მე და მამა ჩემისთვის თქვა რომ
ცოდვა არისოს ტირისო და წაიყვანო მომიყვანეს ეგ არც იციან ბევრი მარიც ეგაბავი რას ფიქრობთ ქალ მთასვლელებზე და ქალები მთაში იმიტომ რომ ქალებზე რას ფიქრობთ აი ქალებზე არა ქალები არა მაგარი შეკითხვაა ეგა მაგას მე ისეთი პასუხი მაქვს აი პასუხი მაგარი საბჭოთა კავშირის ფედერაციამ ალპინიზმის ფედერაციამ მიიღეს კანონი რომ 10-5% ექსპედიციაში ჩავხდოთ ქალები და 25 დაერო ნახევარი ქალები იყოს და ნახევარი კაცები და რაღაცა ეგრე არა შეამცირეს რა და ბარემ წინააღმდეგი გამოვიდა ძალიან ბევრი რომ თქვენს რომ ქალებს რა უნდა თაშიო კაცო ექსპედიციაში და ძალიან ხელს უშლიდნენ რა ბიჭებს მიდიოდნენ და სადაც 10% 15% გოგო იყო ქალი იყო იმ ექსპედიციაში იქ ბანაკი სუფთად იყო გაიგე და ბიჭებიც სუფთად იყვნენ და ჩაცმულებიც და ხელებსაც იბარდნენ ყოველ წუთში და რაღაცა რა ჭამითაც კარგად ჭამდნენ და სადაც ქალი არ იყო იქ სული აბოდიში და იქვე კარვების წინ შრებოდნენ სულ ყველაფერსა რა და იმ წუთში აკრძალეს ის გაიგე და თქვენს რომ 25% დაუშვეს ქალი ექსპედიცია აი ეს ნამდვილად ბოლოდ მითხარი ფიზიკური მონაცემები არის საჭირო რო იარო მთაში შუა აზიაში კორჟინასკაის პიკზე შევხვდით 4 ბარსუჭკებს ეძახოდნენ ბარსუჭკი კაცებს ეძახიან 7000-იანებზე ვინიცადიან ბარსებსა და გოგოებს ბარსუჭკებს ეძახოდნენ გაიგე 4 იყო იქ ერთ-ერთი იყო ბებია აგრანოვსკაია არ ვიცი მე იმადა რომელი კაცი ალპინისტი გეჯიბრებოდა იმ ბიჭებსა ჩვენ კარაში დავპატიჯეთ და წრევების არ ამაიხსნეს წრევებით ჩამოვიდნენ პიდავს დაგლიჯეს კალავი გლებივით იყვნენ 4 ქალი ბებია და შვილიშვილი რა კაი ტიპები იქნებოდა შატაევა იყო აგრანოვსკაია იყო ბებია გახდა კორჟინევსკაიზე მწვერვალზე იქ გადმოსცეს რა ციით რო ბებია გახდი ზოგჯერ რაღაც კივნეულ საკითხებსა და რაღაცებსა ქალი უფრო მაგრა იტანს და მამაკაცები ცოტა ფართხუნობენ მაგ საკითხში. მამაკაცობისა და რაღაცის სტაბილიზაციის პატრონია ქალი ყოველთვის ექსპედიციაში და სულ ყველაფერ საქმეში რა. ჭამეთ ბიჭო ეხლა ნუ ხო სადამ გავყარეს ეხლა გავჩვდით. მიდით რა. მოდი სულ სულ ჩანდობა იმ გოგოაზეცაცა იმ ზალიკოსაცა იმ ბიჭებსაცა იმ ლამაზ კაცებსა ვიქტორ რიბისკსა აპრავდაზე წავიდა პამირში და აღარ მოსულა მეძმარიაშვილებსა კუხიანიძებსა სვანებსა მოხევებსა ვინც თაში დაუპილა და ეს აღარ არიან მერტო იცოცხლეთ თქვენა რომ ეს სადღეგრძელო მათქმევინეთ ესეთ მასიურ ამარჩია განათლებული მასულები როცა უკვე დაბერძები და ხედავ რომ всё მიდიხარ უკვე ახალგაზრდებთან ურთიერთობა ვერც წარმოიდგენთ როგორ სასიამოვნო შენი ახალგაზრდობა გახსენდება აი როგორ იყო და მეც ახალგაზრდად გრძნობ ხოლმე თავს ისე ბებერი ჯერჯერობით მიმაჩნია რომ არა ვარ იმიტომ რომ თუ ფეხზე დგეხარ და საქმეზე გეჭირდა მასულები ეს არ გამითხოდეს ახლა მადლობა რომ გვიყურეთ და დაგვავიწყდა ხშირად გვეთქვათ დღეს რომ გამოიწერეთ ჩვენი YouTube არხი და თუ ბოლომდე უყურეთ აუცილებლად გამოიწერეთ ეგ ამბავი გჭირდება მადლობა ყველას ვინც გვიყურა ნიკა და გულოცავ ჩემო გოგო დროებით ყოველთვის სასიამოვნოა შენი სტუმრობა